საქმე წმინდათა მოციქულთა, თავი მესამე. პეტრე და იოანე აღვიდოდეს ტაძარსა მას ჟამსა ოდენ ლოცვისასა 9 ჟამს და კაცი ვინმე იყო მკელობელი დედის მუცლისგან თვისით, რომელი იგი აღიკიდიან და დასდვიან დღითიდღედ ბჭეთა თანა მის ტაძრისათა, რომელთა ერქვა შვენიერ, ხოვა და ქველი საქმისა შემავალთაგან ტაძრად, რომელმან იხილა პეტრე და იოანე შერაივიდოდეს ტაძრად და ითხოვდა ქველი საქმისა მათგან. მიხედა მას პეტრე და იოანე თურთ და რქუა, მოიხილე ჩვენ და. ხოლო იგი ხედვიდა მათ და ელოდა მოღებათ რაც მე მათგან. რქუა მას პეტრე, ვერცხლი და ოქროი არა მაქვს ჩვენ, ხოლო რომელი მაქვს, გცეთ შენ სახელითა იესო ქრისტე ნაზარეველისაითა, აღდე და ვიდოდე. და უპყრა ხელი მარჯვენე მისი და აღადგინა და მეყსულად განუმტკიცნეს ფერხნი მისნი და კოჭნი. და ხლდომით აღდგა და ვიდოდა და შევიდა მათანა ტაძარსა მას და ვიდოდა და ხლდებოდა და აქებდა ღმერთსა. და იხილა იგი ყოველმან ერმან ვიდოდა რაი და აქებდა ღმერთსა, იცოდეს იგი რამე თუ იგი იყო, რომელი ქველი საქმისათვის ზინ ბჭეთა თანა შვენიერთა ტაძრისათა. და აღიხსნეს იგინი შიშითა და საკვირველებითა, რომელი იქნა მის ზედა. დავით არ იგი ეპყრა განკურნებულსა მას მკელობელსა პეტრე და იოანე, შეკარბებოდა მათა ყოველი ერის სტოასა მას, რომელსაც ჰქვიან სოლომონისი, საკვირველებისა მისთვის. ვითარცა იხილა პეტრე, რქუაერსა მას. კაცნო ისრაიტელნო, რაისა გიკვირს ამაზე და ანუ ჩვენ რაისა გვხედავთ, ვითარცა თვისითა ძალითა გინდა ღვთის მსახურებით თამცა გვექმნა სვლა იმაგისი, ღმერთმან აბრაჰამისმა და ისააკისმა და იაკობისმა ღმერთმა მამათა ჩვენთამან ადიდა ძეთვისი იესო, რომელი თქვენ მიეცით და უარყავთ წინაშე პილატესა, რომელმან საჯა განტევება იმისი. ხოლო თქვენ წმინდა იგი და მართალი უარყავთ და ითხოვეთ კაცი იგი კაცის მკვლელი, მიმადლებად თქვენ და. ხოლო წინამძღვარი იგი ცხოვრებისა იმოჰკალთ, რომელი ღმერთმან აღადგინა მკვდრეთით, რომლისა ვართ ჩვენ მოწამე. და სარწმუნოებითა სახელისა მისისაითა ამას, რომელსა ხედავთ და იცით, განამტკიცნა სახელმა მისმან და სარწმუნოებამან მის მიერმან მოსცა სიცოცხლე ესე წინაშე თქვენ ყოველთა. და აწუწყიძმან რამე თუ უმეცრებით ქმენით, ვითარცა იგი მთავართა თქვენთა. ხოლო ღმერთმან, რომელი იგი წინასწარ აღუთქვა პირითა ყოველთა წინასწარ მეტყველთათვისთაითა ვნება ი ქრისტესი, აღასრულა ესრეთ. შეინანეთ უკვე და მოიქეცით, რაითა აღიხოცნენ ცოდვანი თქვენი, რაითა რა ჟამს მოიწინენ ჟამნი განსვენებისა პირისაგან უფლისა და მოავლინოს, რომელსა იგი ხელი შეჰყავთ თქვენ ქრისტე იესო, რომელისა იგი ჯერ არს ზეშთა შეწყნარებაი ვიდრე ჟამადმდე, ყველა დგებისა ყოველთა, რომელთა იტყოდა ღმერთი საუკუნითგან პირითა ყოველთა წმინდათა წინასწარმეტყველთა მისთაითა. რამე თუ მოსე თქვა მამათა მიმართ ვითარმედ. წინასწარმეტყველი აღკიდგინოს თქვენ უფამან ღმერთმან ძმათაგან თქვენთა, ვითარცა ესე მე, მისი ისმინეთ, ყოველსა მისებრ რომელსა გეტყოდის თქვენ. და იყოს ყოველმან სულმან, რომელმან არა ისმინოს მის წინასწარმეტყველისა, იმოისპოს იგი ერისაგან. და ყოველნი წინასწარმეტყველი სამუელისითგან და შემდგომითი შემდგომად რაოდენი იტყოდეს და წინასწარ უთხროდეს დღეთა ამათ, რამე თუ თქვენ ხართ შვილნი წინასწარმეტყველთანი და აღთქმისანი, რომელი იგი აღუთქუა ღმერთმან მამათა ჩვენთა და რქუა აბრაჰამს ვითარმედ, ნათესავისა შენისა მიმართ იქ ურთხეოდიან ყოველნი ტომნი ქვეყანისანი. თქვენ პირველად აღიდგინა ღმერთმან ძეთვისი იესო, რომელი იგი მოავლინა მაკურთხევლად თქვენ და რაითა მოიქცეთ კაცად კაცადი უკეთურებისაგან თქვენისა.